გეის მიესა დემონის ჩვენ ქვეყანაში შეუძლებელია გეიზმა მოიწიდოს მე თუ ბიჭინაი მანიშვილს მოწონ გეები და კანონით უნდა მიიღოს დაცვა მათი მაგალითი მოგცეთ ჩვენ და გაჩუბებული ვიქნები მისი ბიჭი გაათხოვოს გეიზე თავის გოგო გაათხოვოს ლიზბიანკაზე თუ ეგონებათ სამი მამაო დაიყვანეს და ამის შევშინა ქათამა გეკა გეკა და თავის დასაკლავი დანაგამოგეკა თუ ხალხის საწინააღმდეგო იქნის ხემწიბე ხალხმა უნდა გადააგდოს ის ხემწიბე და ადგილოს სხვა ხემწიბე სააკაშვილი თუ იყო სატანა შეცვალა სხვა სატანა ჯობია ეს 10000 ადამიანს 20000 შატემა დააფინანსოს გამოუგზალოს საბალიოტები ივანიშვილმა დააქვიოს თავის გეები შატებში.